Ხუთი წლის შემდეგ საქართველოსა და რუსეთის უმაღლესი თანამდებობის პირების პირველი შეხვედრა დავოსში შედგა. არაფორმალურ გარემოში ბიძნე ივანიშვილმა და დიმიტრი მედვედევმა რამდენიმე წუთის განმავლობაში ისაუბრეს. Ეს ფაქტი საგარეო საქმეთა მინისტრმა დაადასტურა. Საქართველოს პრემიერ-მინისტრი რუს კოლეგასთან შეხვედრის შესახებ კომენტარი ამ დრომდე არ გაუკეთებია. Სანდრო ჯუფალაკიანი მუშაობს დავოსში. Შემთხვევით თუ სადმე შევხვდით, არ ვიცი, ეგრე არა გვაქვს დაგეგმილი. Daugegmavi shekhvedra Davosi Bidzina Ivanishvilis ganzkhadebidan chota khanshi gaimarta. Dimitri Medvedevtan audiencia ekonomikuri forumis phaglebshi misi damputneblis sakhelit gamartul miqebaze shedga. Sainformatsio saagentobis informatsiit kolegas Bidzina Ivanishvili miesalma. Ghonizdiebas rusi biznesmenebits estrebodnen. Soret ert-ertma monatsilem daafiksira Medvedevi Ivanishvilis ramdenime tsutiani dialogi. Shekhvedraze ganmarteba sakartvelos sagareo sakmeta ministrma gaaketa. Შეხვედრა არანაირად დაგეგმილი არ ყოფილა, ეს იყო ჩვეულებრივი თავყრილობა, სადაც იყვნენ ქვეყნების პირველი პირები და ამ ფარგლებში მოხდა მათი შეხვედრა. Ისინი ერთმანეთს მიესალმნენ, გაეცნენ ერთმანეთს, მეტი არაფერი არ ყოფილა, 1-2 წუთი ისაუბრეს მხოლოდ. Საქართველოს დელეგაცია მოლაპარაკებებს დავოსში რამდენიმე მსხვილ რუსულ კომპანიასთან მართავს. Მათ შორის ენერგოგიგანტები, როსჰიდრო და ლუკოილი არიან. Შვეიცარიაში დღეს 2 მილიარდერის შეხვედრა შედგა. ლუკოილის პრეზიდენტის ვაგიტ ალექპეროვის ქონება ფორბსის ინფორმაციით 14 მილიარდ დოლარს შეადგენს. Საქართველოს ახალი მთავრობა რუსულ ინვესტიციებს მიესალმება. Უკვე მარტში თბილისში ბიზნეს ფორუმიც გაიმართება, რომელზეც მეზობელი ქვეყნის მსხვილი კომპანიების წარმომადგენლები ჩამოვლენ. Asta când ძალიან საინტერესო შეხვედრები შეხვედრის ქონდა რამოდენიმე ბიზნეს ასოციაციასთან, ბიზნეს ასოციაციის ხელმძღვანელებთან, ერთ-ერთი იყო რუსეთის ბიზნეს ასოციაციის ხელმძღვანელობა იყო, რომელთა ძალიან დიდი სურვილი აქვს, ძალიან დიდი ინტერესი აქვს საქართველოს მიმართ, ჩვენი სააგენტო უახლოეს მომავალში აპირებს ფორუმის ჩატარებას თბილისში. Ჩვენ აუცილებლად უნდა განვაახლოთ ეკონომიკური ურთიერთობა რუსულ კომპანიებთან თუნდაც, იმიტომ რომ ეს არის ძალიან დიდი შესაძლებლობა საქართველოს ეკონომიკისათვის, იმისათვის რომ შექმნას დასაქმება ჩვენს ქვეყანაში. Ხვალ ბიძინა ივანიშვილი დავოსში ეგრეთ წოდებულ რუსულ საუზმესაც დაესწრება. Შესაძლოა არაფორმალურ გარემოში დიმიტრი მედვედევთან კიდევ ერთი შეხვედრა შედგეს, თუმცა არსებული ინფორმაციით მიღებას რუსეთის პრემიერ-მინისტრი არ დაესწრება.